Şehodra premier-ministr tân Republicii Savat opusă că mebiromle bicuco ertituia proteste ben clinicis reorganizatia sim taurobis administrația şim copebian. Medicosa biserta derti motxona demontajis natsulat moxtes sim tauri reperalule hospitalis reabilitatia da misi piruandeli safi şenarciuneba. Gres sim taurobis xudama zeiraclico baxidem garnet xadarom clinica standa caușire bit mi republicada tcotele bașie sadloa medicosa bis poziții smosmenis şemt comgada ihedos. Tarașe de gîd dasul da mola parakebe bizura Petrosian. Nu uitați să vă detaliați pirtapire tășim taurubis administrației. Tico, concretul ședegeb ze dres saubari sakmaot rtulia, vineidan shekhvedra ekimebis metkvit tkmit iqo informativuli, tumtsa ekimebi pozitivurat aphaseben Mainz mtavrobis administratsiashi Irakli Qobakhidzesdan gamartul shekhvedras, miuchedavat imisa rom konkretuli detalebis shesakheb am shekhvedrasa chventvis utsnobia, ekimebi amboben rom khvalats gagzeldeba shekhvedra da ukve am parto gaprtobul formatshi shekhvedras daezreba matchoris jandatsvis ministri, tavari satkmeli rats ekimebs khondat, akhla danishnuli premierisvis aris is rom Mat surt gada arcinon Republicului Saudi-Arabia, rogor zertelti colaze Didi Saudi-Arabia, romelis gacnia, șoensko canazda, isin ieci ne-am de gabien, maciolis im debulebas, romelis sunt amuhtes, clinicis șenobis, demontaji, aseve, echimebistuis miu rebelia, is compensație bis, forma compensație bis, romelis stava zobda, jandatui sa ministro, echimebs rom mat dait obinat clinica. Es protesti, rogor suici tu coet, tuze media, rats grzel debata, dres aseti formati șehuedra, ședga. Პირველად და მედიკოსებს, რომლებიც წლებია მუშაობენ რესპუბლიკურ საავადმყოფოში, იმედი აქვთ, რომ ხვალინდელ შეხვედრაზე, რომელსაც, როგორც თქვი, ჯანდაცვის მინისტრის დაესწრება, უკვე კონკრეტულ შედეგებზე გასვლა იქნება შესაძლებელი. Ჰქონდა შესაძლებლობა სრული ინფორმაცია მიგვეწოდებინა პრემიერისთვის. Ყველა საკითხზე აბსოლუტურად, რაც გვაწუხებდა. Ის, რაც რისი გაგებაც უნდა და ყველაფერი გაიგო. Რა თქმა უნდა, ახლა ამ ერთი შეხვედრის და ინფორმაციის მიღების შემდეგ მაშინვე თავის გადაწყვეტილებას ვერც გამოაცხადებდა და არც აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული თავისთავად. Მოიძებს სხვა ინფორმაციასაც, ხვალ კიდევ დამატებით შეგხვდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გადაწყვეტილება იქნება სასიკეთოდ ქვეყნისთვის პირველ რიგში და ყველასთვის. Მხოლოდ არგუმენტები მოისმინა ძალიან ყურადღებით, კითხვებიც დაგვისვა ის რაც მისთვის საინტერესო თემები იყო უფრო ღრმად განსახილველი. Ჩვენ უთხარით რომ სანამ დემონტაჟი გადაწყდება, სანამ პროექტები და საქმიანი წინადადებები წამოა, მანამდე შეჩერდეს ბრძანება რესპუბლიკურის რეორგანიზაციის შესახებ. Შემდგომი კონსულტაციები ალბათ გაგრძელდება და ხვალ განმეორებით შეხვედრა არის დაანონსებული. Ყველაზე მთავარია და ცენტრალური მნიშვნელობა აქვს, ასე დავარქვათ, იმას თუ რა არგუმენტებია ერთი ან მეორე მხრიდან. Შესაბამისად, ჩვენ ყველა არგუმენტი გავიარეთ დეტალურად. Დღეს უნდა ჩავთვალოთ, რომ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო, ძალიან კარგი შეხვედრა იყო, პოზიტიური იყო. Შევძლოთ, რომ ყველა არგუმენტების გაცვლას ვერ დავარქვით, იმიტომ რომ უფრო ინფორმაცია მოვისმინეთ და შესაბამისად ამ ინფორმაციის და არგუმენტების შეჯერების საფუძველზე ჩვენ წავალთ რაციონალური გადაწყვეტილებისთვის. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ დღეს საბოლოო გადაწყვეტილებისკენ არ წასულიყავით, პრემიერმა გამოთქვა სურვილი, რომ ხვალ კიდევ ერთხელ შეხვდეთ, იმიტომ რომ მეორე მხარის არგუმენტების მოვისმინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ხვალ 4 საათზე გამართება შეხვედრა, როდესაც სავარაუდოდ დაესწრებიან ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელების მინისტრი დაესწრება. Ხვალინდელ შეხვედრა ისე მთავრობის ადმინისტრაციაში, როგორც მოისმინეთ, 4 საათზე არის ჩანიშნული. Ერთის მხრივ ამ შეხვედრის მონაწილეები იქნებიან რესპუბლიკური საავადმყოფოს 6 კაციანი ექიმთა ჯგუფი, მეორის მხრივ კი დიდი ალბათობით ჯანდაცვის მინისტრი და ისევ პრემიერი ირაკლი კობახიძე.